თამარის დასახლებაში თბილისის წამყვანი კლინიკების ექიმ-სპეციალისტების მონაწილეობით აფხაზეთიდან დევნილებისთვის უფასო სამედიცინო გამოკვლევების აქცია მიმდინარეობს. სამედიცინო აქცია აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს ორგანიზებით იმართება. წელს აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტრომ ქვეყნის მასშტაბით 10-მდე უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაატარა, რომლის ფარგლებშიც იფარგებლა 1000-მდე ბენეფიციარმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია ჩვენი მთავრობისთვის. აფხაზეთის მთავრობის სხდომაზე მინისტრებს დაევალათ 2026 წლის პროგრამები და პროექტები, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, უნდა იყოს მორგებული ჩვენი დევნილი საზოგადოების საჭიროებებზე და კეთილდღეობაზე. დევნილი მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავრობის, როგორც აფხაზეთის, ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის პრიორიტეტს წარმოადგენს. მათზე მზრუნველობა ესეც პრიორიტეტია ჩვენი რეგიონის პროგრამები, რომელიც არის პრაქტიკულად ყველა ჯანდაცვის რისკზე ორიენტირებული, პრიორიტეტულად ემსახურება და აფინანსებს ჯანდაცვის მიმართულებით და სოციალური მიმართულებით აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას.